ყველას გვახსოვს საარჩევნო უბნებთან მობილიზებული სიები და ხშურვილი კოორდინატორები, ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭების კვოტით წარმოდგენილი მობილური ჯგუფები, რომელთა მისია მათი გავლენის ქვეშ მყოფი ახალგაზრდების უბნებზე მიყვანა და არჩევანის გასაკეთებლად მისულ ადამიანებზე ზეგავლენა იყო. საარჩევნო უბნებზე უამრავი დარღვევაც გვინახავს. ოცნებასთან აფილირებული მოჭიდავეების მიერ დასისხლიანებული ოპოზიციაც ვნახე, თუმცა არჩევნების შეფასება მხოლოდ არჩევნების თარიღს და კონკრეტულ დღეს განხორციელებულ ქმედებებს თუ უმოქმედობას არ ეფუძნება. მნიშვნელოვანი კომპონენტია თუ რა ხდება არჩევნების დღემდე. წინა საარჩევნო პერიოდს შემთხვევით ემთხვევა ხოლმე მოსახლეობისათვის ვალების ჩამოწერა. განსაკუთრებული აქტიურობა შეინიშნება ინფრასტრუქტურული პროექტების დაწყების ან წარდგენის თვალსაზრისითაც. წინა საარჩევნოდ იწყება საუბარი კერძო ინიციატივებზე, რომლებიც ძირითადად ოლიგარქის აქტივებს ეყრდება. თუმცა ამ ყველაფრის გარდა არის ერთი მთავარი მახასიათებელი. ქართული ოცნება ყველა არჩევნების წინ ცდილობს ამომრჩევლის ემოციებზე თამაშს, რაც ძირითადად ოპონენტის მიმართ უკიდურესად ნეგატიური კამპანიის წარმოებაში გამოიხატება და ამისთვის უმძიმეს დანაშაულებებში ადამიანების დაუსაბუთებელ მხილებასაც არერიდება. ოპონენტის ნეგატიურად წარმოსაჩენად სახელმწიფო სახელით კონკრეტული მოქმედებების განხორციელება ოცნების წინა საარჩევნო ხელწერად იქცა. სტრესული გარემო და დრო ბევრ ფაქტს გვავიწყებს. ჩვენი როგორც ჟურნალისტების მოვალეობა მათი შეხსენებაა. დროების ჟურნალისტმა თინათინ ერაძემ გადახედა ოცნების წინა საარჩევნო ტრიუკებს. მე პატარა ტრიუკი გავაკეთე ხმდაშეზე. ტრიუკებით გამორჩეული კაცის პარტია თავის დროზე ხელისუფლებაში ტრიუკების დახმარებით, მათ შორის წინა ხელისუფლების წარმომადგენლების მიმართ ნეგატიური კამპანიის წარმოებით მოვიდა. 2012 წელს ივანიშვილი დაპირებებითაც გამოირჩეოდა. მას შემდეგ დაპირებები იკლებს, ტრიუკები კი იმატებს. 2020 წლის საარჩევნო კამპანიის დროს მას დაპირებები გამოელია. პროგრამის წარდგენისას მხოლოდ წინა ხელისუფლების მართველობაზე ისაუბრა და არც ერთი დაპირება გაუწია. ჩვენ უდავოდ ვალდებულნი ვართ ობიექტურად შევაფასოთ და არა მარტო ჩვენს ხალხს, არამედ მთელ მსოფლიოს, საქართველოს ყველა მოკავშირესა და მეგობარს კიდევ ერთხელ პირუთნულად და მიუკერძებლად შევახსენოთ, როგორი დესპოტური და კაცთმოძულე ხელისუფლების პირობებში მოუწია ქართულ საზოგადოებას ცხოვრება 2012 წლის 1 ოქტომბრამდე. მე მართლაც სასაულ ურჩხულს შევებრძოლე და მოახერხეთ, რომ სახევაჩვენეთ მისი ბოლომდე. წინა საარჩევნოდ ადამიანური გრძნობებით მანიპულირება სახელმწიფოს სახელითა და მართლმსაჯულების სისტემის გამოყენებით ოპონენტების ნეგატიურად წარმოჩენა ივანიშვილის ხელისუფლების ხელწერად იქცა, რაც ზოგიერთ შემთხვევაში პოლიტიკური პროცესების მიღმა მდგომ ადამიანებსაც აზარალებს, როგორც ეს ბოლო დავით გარეჯის შემთხვევისას მოხდა. პოლიტიკური ბრძოლა და არჩევნები ყოველთვის ალბათ მაინც რახასერად ვერ ასღვევს პოლიტიკურ ოპონენტებთან ბრძოლის დროს, რომ არ იყოს გამოყენებული დაუშვებელი მეთოდები. აი, ვინ რამდენად შორს მიდის ამ პროცესში, აი ამ ბრძოლაში, ოპონენტების ამ ბრძოლის პროცესში, ალბათ ამით იზომება ის საფრთხეც, რა საფრთხეს წარმოადგენს თქვათ იმ ხელისუფლების შემდეგ დატოვება, რომელიც ასე დაუშვებელ მეთოდებს იყენებს. შექმნა შიშის ფაქტორი და რაღაც ბუალები და საფრთხობელა გააჩინა და იმ საფრთხის წინაშე მოაცემინო ხმა შენ თავზე. აი, ესეც არის ის მორალური თამასა, რომელიც ხელისუფლებას აკარგვინებს თავის პოლიტიკურ სახეს. ძალიან დიდი წილი ამომრჩევლისა იღებს სწორედ ემოციებიდან გამომდინარე გადაწყვეტილებას და არა, ასე ვთქვათ, დეტალურად, რაციონალურად, ანუ არა პროგრამებით, ასე ვთქვათ, არამედ უფრო ემოციური კავშირი ვისთან როგორი აქვს. პოზიტიური ემოციები ვისთან არის დაკავშირებული და ნეგატიური ემოციები ვისთან არის დაკავშირებული. ქართული ოცნება მოსახლეობის ემოციებზე და გრძნობებზე თითქმის ყველა არჩევნების წინ თამაშობს. ხან ახალი გამოძიებებით, ხან კიდევ ძველი, თაროზე შემოდებული საქმეების აქტუალიზაციით. ყოფილი პრემიერის ზურაბ ჟვანიას გარდაცვალების საქმე ერთ-ერთია, რომელსაც ოცნება პერიოდულად უბრუნდება ხოლმე, ძირითადად წინა საარჩევნოდ. 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნების წინ YouTube-ზე ჰაკიმ ფაშას სახელით გარდაცვლილი ზურაბ ჟვანიასა და რაულ უსუპოვის ფოტოკოლაჟი აიტვირთა. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამ დაჩქარდება. და იმედი მაქვს, რომ პროკურატურა ინტენსიურად გააძლიერებს გამოძიებას. ამდენი წლის განმავლობაში საქმე ჰქონდა დაკონსერვებული ყოველ ხელისუფლებას და ამიტომზე არჩეული იქნება თუ
ამ სპეკულება, შუან ეს სპეკულება არ იქნება აღლაწეული. მოგვიანებით პროკურატურამ დაადგინა, რომ ვიდეო თურქეთიდან აიტვირთა. ჰაკიმფაშას გვერდზე კი არც მანამდე და არც მის შემდეგ სხვა ვიდეო აღარ დადებულა. ჰაკიმფაშას ვიდეო იყო ეს საარჩევნო თრიალი თქვენი ხეთ. რა თქმა უნდა, ყველა ეს ასე ვთქვათ, ნიუსები და ეს წინა საარჩევნო აჟიოტაჟი და ისტერია რაღაცა თემებზე, ეს ყველაფერი არის ორიენტირებული იმისთვის, რომ ადამიანმა ვეღარ იფიქროს პრაგმატულად, ვერ იფიქროს რაციონალურად და იფიქროს რაღაცა ემოციებზე. რასაც ვაკურდებით და რაზეც შეგვიძლია ლაპარაკი, არის ის, რომ როგორც წესი მართველი პარტიისთვის, ხონდელი მართველი პარტიისთვის ერთ-ერთი მთავარი ხაზი საარჩევნო რითიც უნდა მოიგოს ამომრჩევლის გული არის ის, რომ წინა ხელისუფლება იყო დანაშაულებრივი რეჟიმი, წინა ხელისუფლების დროს მართლაც იყო ჩატენილი ძალიან ძიმე დანაშაულები არაერთი. ამ საქმეების გააქტიურება, ასე ვთქვათ, არის გაცოცხლება ამ ძველი ტრავმების, აი ამ ძველი საქმეების. ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრს ალექსანდრე ჭიკაიძეს საზოგადოებისთვის თავი მხოლოდ საჯარო თავშეყრის ადგილებზე ხელში დანისტრიალით და უცნაური განცხადებებით არ დაუმახსოვრებია. ჭიკაიძე თითქმის მთელი მინისტრობის პერიოდი ნაციონალების მიერ დესტაბილიზაციისათვის დაგროვებულ და გადამალულ საბურავებს ეძებდა, თუმცა ვერ იპოვა. წინა ხელისუფლებისათვის დესტაბილიზაციის მცდელობის ბრალდებებიც წინა საარჩევნო პერიოდებს ემთხვეოდა ხოლმე. ერთ-ერთი იყო 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნების წინ. ჭიკაიძემ თქვა, რომ შესაძლოა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა დესტაბილიზაციის გამოწვევას შეეცადოს და რომ ქუჩის აქციებისათვის დასაწვავი საბურავების ყიდვა დაწყებული აქვთ. ამ საქმეზე გამოძიებაც დაიწყო. ამა წლის 24 ოქტომბერს უკვე დაიწყო გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 315 მუხლის პირველი ნაწილით, რაც ითვალისწინებს შეთქმულებას სახელმწიფო ხელისუფლების დასამხობად ან ხელში ჩასაგდებად. ხელისუფლების დამხობის მუხლით გამოძიება 2015 წლის შუალედური არჩევნების წინას დაიწყო, რასაც წინ უძღოდა მიხეილ სააკაშვილისა და ნიკა გვარამიას სატელეფონო ჩანაწერების გავრცელება. უნდათ იმ შემთხვევაში, როდესაც რაღაც საქმეებს ააქტუალურებენ, რომლებიც მივიწყებულია ან რაღაც იმ დროს იქმნება და ეს არ ნიშნავს რაღაც კონკრეტული ადამიანებისთვის ზიანს, მაინც ეს არის ისეთი ძალიან ცინიკური манипуляция ადამიანების ცნობიერებით. Ну, ერთადერთი რაც შეგვიძლია ვთქვათ, იმედი შეგვიძლია ვიქონიოთ, რომ რაღაცნაირად ყავლი გაუვიდა ამ მეთოდებს. მე ვფიქრობ, რომ კი ეს არის პოლიტექნოლოგიების ნაწილი და ამ შემთხვევაში ქართული ოცნება ყოველი არჩევნების წინ ასეთ რაღაცას აკეთებს, როდესაც ისინი ცდილობენ გარკვეული გამოძიებების დაწყებით ან ასე ვთქვათ, გაცოცხლებით გავლენა მოახდინონ ჩვენი მოქალაქეების ემოციებზე და ზუსტად იციან ხოლმე როგორ თემებს შეეხონ, რაც არის ჩვენთვის როგორც მოქალაქეებისთვის ძალიან ემოციური. ფარული აუდიო ჩანაწერების გავრცელება ოცნების კიდევ ერთი ძლიერი მხარეა. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ რამდენიმე დღით ადრე გავრცელებულ ჩანაწერებში გამავრცელებლების მტკიცებით მიხეილ სააკაშვილისა და ნაციონალური მოძრაობის რამდენიმე წევრ შორის დიალოგია ასახული. ჩანაწერების მიხედვით სააკაშვილი აკაკი მინაშვილს, პეტრე ცისკარიშვილს, ნუგზარ წიკლაურსა და გიგი წერეთელს რევოლუციურ სცენარზე ესაუბრებოდა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ამ შემთხვევაში გამოძიება საბოტაჟ ეს მუხლით დაიწყო. მას შემდეგ 4 წელი გავიდა. არც ერთ ამ საქმეზე გამოძიებას პასუხი დღემდე არ გაუცია. ეხლა ამ გადასახედიდან, როდესაც ის ხმაურიანი და განსაკუთრებით ესეთი გზნობიარე თემები, რომელიც სხვადასხვა ამბავს და ისტორიას უკავშირდებოდა, იმ მომენტში გეჩვენება, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი და ისტორია ხა რაც ხდება. და როცა წლების გადასახედიდან ხა უყურებ, რომ გაგრძელება არ მოყვა იმ საქმეებს, ამიტომ უფრო მეტად ჩნდება ხა ეს განცდა უნდობლობის, რომ ეს ხო არ არის ერთი და იგივე манипуляция და ერთი და იგივე ცუდი ტრადიციის გამეორება არჩევნების წინ. პრობლემა არის ის, როდესაც უბრალოდ ამაზე საუბარი იწყება და მეორე ამას სამართლებრივი შედეგი არ მოყვება. თუ კი ვიღაც ამზადებს დესტაბილიზაციას, მე ჩემთვისაც მოუწოდებიათ ინფორმაცია, ჩემთვისაც მეც მილასაუბრი ამაზე, ჩემთვისაც მოუწოდებიათ ინფორმაცია, რომ რაღაცა სერიოზული დესტაბილიზაცია არის გეგმაში და
არჩევნებში სამართლიანად შეჯიბრი კი არა, არამედ სხვა გზას ეძებს ოპოზიცია იმისთვისაც ვთქვათ, რომ მართლობაში აღმოჩნდეს. Პრობლემა არის, როდესაც ამას ამბობ და მე ამას არაფერი არ მოყვება. ამას არ მოყვება სამართლებრივი რეაგირება. იმიტომ რომ თუ ქვეყანაში ვიღაც გიმზადებს დესტაბილიზაციას, მაშინ ეს სახუმარო საქმე არ არის და არ შეიძლება რომ მხოლოდ სიტყვებით შემოიფარგლებოდა და მხოლოდ ლაპარაკით შემოიფარგლებოდა. Ну, რეჟიმში უკვე აზრი ეკარგება იმას, რომ თავი მართლო რამესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ საკმარისია შენ ვინმე რამე დაგაბრალოს, უკვე ეს ბრალდება ხდება შენი ნაწილი. მერე თავის მართლებას იწებ, მაგიც მინუსია, იმიტომ რომ იქნება შტაბეჭილება თუ მართალია თავი რატო აქვს სამართლებელი და ეს სტილი დამოკიდებულების რაღაცა ფარული ჩანაწერების გასვლას, რომელსაც არანაირი მტკიცებულება არ აქვს, პირადი ცხოვრების კადრების დემონსტრებას, რომელიც მორალურად განგრევს, ხო? ეს არის ის მეთოდი, რომელიც მე ვთქვათ აღარ მაძლევს იმის საშუალებას თქვენთან ვილაპარაკო კონცეპტუალურ საკითხებზე. ძალოვანი უწყებების წარმომადგენლები დესტაბილიზაციის მცდელობაზე 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების წინაც საუბრობდნენ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მტკიცებით მათ მიიღეს ოპერატიული სიგნალები, რომ მასობრივი თავშეყრის ადგილებში ძალადობრივი პროვოკაციები იგეგმებოდა. დეტალურად ვიცი, დეტალურად ყველა ის გეგმები, რასაც რაც იგეგმებოდა დესტაბილიზაციის და პროვოკაციების მოსამზადებლად. ასევე 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების წინ ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ სცადა გახმაურებული და გამოუძიებელი საქმეებით სპეკულაცია. ბადრი პატარკაციშვილისა და ზურაბ ჟვანიას გვარები 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების წინ კიდევ ერთხელ გაისმა. არჩევნებამდე ორი კვირით ადრე მთავარმა პროკურატურამ თქვა, რომ ბადრი პატარკაციშვილის მკვლელობის მცდელობა გამოიწია. პატარკაციშვილი 2008 წლის 12 თებერვალს ლონდონში გარდაიცვალა. სკოტლანდ იარდმა დაადგინა, რომ მიზეზი გულის შეტევა იყო. 10 წლის შემდეგ საქართველოს მთავარმა პროკურატურამ ფარული აუდიო ჩანაწერები გამოაქვეყნა, რომელიც უწყების მტკიცებით 2007 წლის თებერვალშია გაკეთებული. გამოძიების ინფორმაციით, რომ მასში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების სამი ყოფილი მაღალჩინოსანი სწორედ პატარკაციშვილის მკვლელობას გეგმავდა. რას ვაკეთებ საბოლოო მიზანი? არავინ არის რა. ამავე დღეს გავრცელებულ ფარულ ჩანაწერებში ყოფილი პრემიერის ზურაბ ჟვანიას საქმეც არის ნახსენები და დაიწყო საუბრები ჟვანიას გარდაცვალების საქმეში შესაძლო ახალი ფაქტობრივი გარემოებების გამოკვეთაზე. როგორც დესტაბილიზაციის, ისე ძველი გამოუძიებელი საქმეების შემთხვევაში საერთო ერთი რამ არის: არცერთ მათგანზე შედეგი არ დგება და არჩევნების ჩავლის შემდეგ მათზე საუბარიც წყდება. მეტიც, გადატრიალების შიშებიც იხსნება. იმ სახელმწიფოს დედავატირე გრიგოლავაშაძე, რომ გადატრიალებას დაუპირებს. უკვე კარს მომდგარ 2020 წლის არჩევნებზე ამომრჩევლებზე ემოციური ზეგავლენის მოსახდენად ქართული ოცნება ახალ საფეხურზე ავიდა და ყველაზე მტკივნეული საკითხით ქვეყნის ტერიტორიებით დაიწყო მანიპულირება, სადაც ყველაზე რეიტინგული ინსტიტუცია საპატრიარქოც ჩართულია. წინასაარჩევნო პიარ სტრატეგია თუ მართლმსაჯულების სისტემის სახით ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება ქართული ოცნების წინასაარჩევნო მსგავს მანიპულაციურ ქცევებში კანონდარღვევას ხედავენ არასამთავრობო ორგანიზაციები და ექსპერტები და მართლმსაჯულების სისტემისთვის მიღენებულ ზიანზე საუბრობენ. მსგავსი გამოძიებები, ისეთი როგორიც იყო მაგალითად საბურავების თემა, ასეთი გამოძიებები რა თქმა უნდა არის უკვე ღიმილის მომგვრელი და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი აჩენს იმ განცდას, რომ პროკურატურა გამოიყენება პოლიტიკური მიზნებისთვის. ამიტომ ეს ყველაფერი უნდობლობას აჩენს, რა თქმა უნდა არის ძალიან ცუდი ჩვენი სამართალდამცავების რეპუტაციისთვის. ფიქრობ, რომ როდესაც ასეთ გამოძიებებზე ვლაპარაკობ წინასაარჩევნო პერიოდში, ეს არის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, იმიტომ რომ სამართალდამცავ უწყებებს იყენებ წინასაარჩევნო პერიოდში იმისთვის, რომ რეპუტაცია გაუფუჭო ოპონენტს. ჩემი აზრით, ეს გაცილებით უარესია ვიდრე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ეს რაღაც ძალიან ფართო და ზოგადი და გარკვეულმუნდოვანი გამოთქმაა. პრაქტიკულად ხელისუფლებამ, ასე ვთქვათ, ჯიბეში ჩაიდო მთელი სამართალდაცვის სისტემა, იქნება ეს პოლიცია, პროკურატურა თუ სასამართლო, და მას ამუშავებს სრულიად პოლიტიკურ დაკვეთებზე და სრულიად ფანტასტიკურ და უსაფუძვლო საქმეებს აკერინებს. და რა თქმა უნდა, ეს სერიოზული ინსტიტუციური ზიანია ქვეყნისთვის. ეს არის ისეთი ძალიან ცინიკური манипуляция ადამიანების ცნობიერებით. Ну, ერთადერთი რაც შეგვიძლია ვთქვათ, იმედი შეგვიძლია ვიქონიოთ, რომ რაღაცნაირად ყავლი გაუვიდა ამ
მეთოდებს. ყველა დაპირების გახარჯვისა და გამოყენებული მეთოდების მოძველების ფონზე ოცნება ამომრჩევლის მხრიდან ძველებურ გამოხმაურებას და სასურველ ეფექტს ალბათ აღარ უნდა ელოდოს. კარტოგრაფების საქმე და გარეჯის გარშემო ატეხილი აჟიოტაჟი აჩვენებს, რომ წინასაარჩევნო წამზომი უკვე ჩართულია და ივანიშვილი კამპანიას ჩვეული სტრატეგიით და უფრო გამწვავებული ფორმებით მართავს და რეგიონული უსაფრთხოების საკითხებით მანიპულირებასაც არ ერიდება. თუმცა წინ კიდევ 20 დღეა და არც თუ ისე სასიამოვნო სურპრიზებით გამორჩეული ივანიშვილისგან კაცმა არ იცის, რა შეიძლება ველოდეთ. თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში საბოლოო სიტყვა მაინც ამომრჩეველზეა და ყველაფერი მათ სიფხიზლეზეა დამოკიდებული, რომელსაც გამოცდა 31 ოქტომბერს კიდევ ერთხელ ელის.